თეატრალური შეხვედრები. მოგესალმებით, საზოგადოებრივი რადიოს პირდაპირ ეთერშია პროგრამა თეატრალური შეხვედრები, გულიკო კაკაბაძე გესაუბრებით და როგორც ჩვენი გადაცემის ანონსიდან იცით, დღეს თეატრალური შეხვედრები მასპინძლობს ვასო აბაშიძის სახელობის მუსიკისა და დრამის თეატრს. მე დღეს დიდი სიამოვნებით მოვიწევდი მთელ თეატრს. რადგან იმ წარმატებაში, რაც ამ თეატრს აქვს, ეს არის სხვადასხვა პრემიების, საერთაშორისო ფესტივალებში მონაწილეობა და იქ მიღებული ჯილდოები, ეს არის ხშირი მიწვევები საზღვარგარეთ, გასტროლებზე, აი ამ ყველაფერში თითეული მათგანის წვლილი არის და ალბათ ყველა რო იყოს აქ, კარგი იქნება, მაგრამ სამწუხაროდ აი ჩვენი სტუდია ამის საშუალებას არ იძლევა, ჩვენს ძლივს მოვთავსდით და მე გეტყვით, ვინ არიან დღეს ჩვენი სტუმრები. თეატრის ხელმძღვანელი ბატონი დავით, დოიაშვილი, კოტე მარჯანიშვილის და სანდრო ახმეტელის პრემიების ლაურეატი, უნდა ვთქვა. შემდეგ სახიობები, ქალბატონები, ბუბა, გოგორიშვილი, ნანა, ბუთხუზი და ბატონი გოგა, გველესიანი, ასევე თეატრის უცხოეთთან ურთიერთობის სამსახურის მენეჯერი ბატონი ბუკა, კარტოზია. დღეს ველოდებოდით კოტე ფურცელაძეს, არჩილ სოლოღაშვილს, მაგრამ სრულიად ობიექტურ მიზეზების გამო ისინი ვერ მობძანდნენ. მოგახსენებათ, დღეს მსახიობი უკვე ერთ თეატრში არ მოღვაწეობს, არის რამდენიმე თეატრი, არის ტელევიზიები, რადიოებიც და უფრო რთული ხდება ესე დროის გამონახვა და ამიტომ ყველანი ვერ მოვიდნენ. ბატონო დათო, დოი, ხო? დოი. მე ჯერ მინდა საიდან დავიწყო, აი რატომ გვიყვარს თქვენი თეატრი? თქვენ მიყავით მიხელ თუმანიშვილის სტუდენტი, მისი აღსტილი ბრძანდებით და როდესაც ბატონი მიშა აი იმ ახალ თეატრს, კინომსახიობთა თეატრს ხსნიდა, მას უნდოდა რომ იქ ყოფილიყო სახლი. სადაც მაყურებლები, ადამიანები მივიდოდნენ როგორც საკუთარ სახლში, რომ სულიერად დაესვენათ მან, ან ვინმესთან სტუმრად, ასევე სასიამოვნო განწყობით. და აი ეს განწყობა თქვენ გადაიტანეთ იმ თეატრში, რომელსაც ხელმძღვანელობთ 2004 წლიდან, ხო? 2004 წლიდან. აი საოცრად ესეთი კეთილი აურა არის თქვენ თეატრში, კარგი მასპინძლები არიან, აი კარებიდან მოყოლებული ბოლომდე და მითუმეტეს ეს კიდევ უფრო იგრძნობა და კიდევ უფრო სასიამოვნოა მას მერე, რაც თეატრში აი ეს მეორე სართულზე ფოიე გააკეთეთ. აი იქ რომ რამდენიმე წუთი ადამიანი მოისვენებს, მე არ შეიძლება რომ კეთილი განწყობით არ შევიდეს სპექტაკლზე. ძალიან დიდი მადლობა ამდენი კომპლიმენტისთვის. არა, ეს კომპლიმენტი არ არის, ეს არის ფაქტი. Ну, მით უფრო თუ ფაქტია, ძალიან მიხარია, იმიტომ რომ მართლა მთელი სული და გულით ვაკეთებთ ამ ყველაფერს. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ჯერ კიდევ იმ მდგომარეობაში ვართ, როცა თეატრი არის რემონტში, ფაქტიურად რეალურად რო ავიღოთ, ეს არის დიდი ფიცარნაგი, სადაც არტისტები თამაშობენ სპექტაკლს. ეს არის რაღაცა ტერიტორია, ესე ვთქვათ, გამოყოფილი, რომელსაც არა აქვს არანაირი ტექნიკური საშუალება, ანუ აგვაქვს ერთი შტანგეტი ძლივს, რომელიც მოძრაობს, მაგრამ მიუხედავად ამისა არ წყვეტს მუშაობას, იმიტომ რომ მაინც და მაინც არ მგონია რომ ეხლა ბურჟუაზიული თეატრი არის ჩემი იდეალი და არც არასდროს არ ყოფილა. მე მგონია რომ ყველაფერი რაც კეთდება და შეიძლება კარგად გაკეთდეს, შეიძლება გაკეთდეს ცარიელს აბსოლუტურად უცხო გარემოშიც და ზუსტ სივრცეში, რომელიც გარკვეულ პიესას ერგება. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ რომ რაღაც ადაპტაცია ამ პიესების მოახდინოს.
სწორედ იმ სივრცეზე რაც გვაქვს და რაც ყველაზე მეტად მიხარია თუ ეს აურა და თუ ეს სიგრძნობა ეს ძალიან კარგია რასაკვირველია იმიტომ რომ მე მგონია რომ თეატრი უნდა იყოს ადგილი სადაც ადამიანი გარდა იმისა რომ მიიღებს გარკვეულ ინფორმაციას მიიღებს თავის საფიქრელს უნდა გრძნობდეს თავს ძალიან კარგად რომ კიდევ ერთხელ მოუნდეს იქ მისვლა ასე რომ ამას ვცდილობთ მაქსიმალურად ვცდილობ არამარტომედ არამედ არტისტებიც მოკუნტეკ ჯგუფიც რომელიც იქ მუშაობს და მაქსიმალურად რაღაცნაირად ყოველ შემთხვევაში ეს სურვილი გვაქვს და თუ ეს დასანახია ძალიან მიხარია დასანახია რა თქმა უნდა და აი ახლოსაც რომ არისო ამ დასის წევრებთან რომ არიცნობდე მათ საერთოდ ყოველთვის იგნობა ყველა სპექტაკლში იგნობა რომ ეს არის ერთი შეკრული კოლექტივი ნუ არ მიყვარს ეს სიტყვა მაგრამ ასეა ნუ თალბოტონო გულიკო უკაცრავად დავამატებდი მინდა გავაგრძელო რაც დოიმ თქვა ეს იყო ბატონი მიშას ბოლო ოცნება მიუხედავთ იმისა რომ მან დაარსა ინო მსახიობთა თეატრი ბოლო წლებში იძახდა რომ უკვე ეს აღარ არის ის თეატრი და მე მინდა ახალი ფიცარნაგიო რომელიც სამწუხაროდ უკვე აღარ განხორციელდა იმის გამო სახელოსნო იყო და ეს ის ბოლო წლები იყო შემდეგ უკვე მალე გარდაიცვალა ბატონი მიშა და კიდე დავამატებდი იმას რომ დოიყო უსაყვარლესი მოწაფე ბატონი მიშასი და მე ეს მის ჩანაწერებში არის ასე და პირადად მე დამიბარა ორჯელ თავისთან სახლში და მთხოვა რომ იქნებ მე უკვე ცუდა თვარო ვატყობ რომ ვეღარ გამოვძვრებიო აი ეს უკვე ბოლო ალუბლის ბაღზე მუშაობის პერიოდში და უკვე ამფიტრიონი გამოშვებული იყო და ზუსტად რაღაც 10 დღეში გარდაიცვალა და მთხოვა რომ იქნებ დოი მომიყვანო და იქნებ დოის გადავაბარო ეს თეატრიო და დოიმ ეს არ გააკეთა დოიმ არჩია წასულიყო და თავისთვის თვითონ გაეკვლია გზა აი ეს დავამატე უბრალოდ ამის დამატება მინდოდა რა თქვენ არ ვისაუბრიათ პირადად ბატონ მიშასთან ამ თემაზე. როგორ არ ვისაუბრებ, საუბრობდი, მაგრამ ყოველთვის მგონია, რომ ყველა თეატრს აქვს თავისი სპეციფიური სული და არა მარტო სული, არამედ ტრადიცია და როდესაც შენ ხდები ამ ტრადიციის გამგრძელებელი, ძალიან ძნელია გააგრძელო ეს ტრადიციები, იმიტომ რომ მგონია, რომ ამ დროს გინდა არ გინდა რაღაცა ძალიან სერიოზული გავლენის ქვეშ ექცევი. ეს გამოცდილება საბედნიეროდ მინდა ვთქვა მივიღე ძალიან პატარა ასაკში როცა მივედი მარჯანიშვილის თეატრში და მივხვდი რომ ძალიან რთულია ან უნდა მართლა გააგრძელო ეს ან როგორც კი ამ თეატრში იწყებ რადიკალურად ახალი რაღაცის კეთებას ის ან არ გიღებს ან გიწევს იმ ძველის დაანგრევა და იმასთან ბრძოლა ამიტომაც ჩემს ცხოვრებაში ბევრად უფრო დიდი ბედნიერება მოხდა რომ გამოჩნდა ცარიელი სივრცე სადაც რაღაცა 20 წლიანი პაუზით სადაც მომიწე არა რაღაცასთან ბრძოლა არამედ ახლის დაწყება და მარტივად დაწყება ამიტომაც ჩვენ ახლა ჩვენ ვქნით რაღაცა ტრადიციებს და ალბათ ხვალზე მოვიღოთ ვინც ამასაც დაანგრევს ასე რომ მე რაც უფრო ასაკში შედგარ მე უფრო ხვდები რომ არ მინდა თეატრში მუშაობა მე მინდა ვიმუშაო ლაბორატორიაში და სიამოვნებით ალბათ ერთ საბოთ თეატრალურ ლაბორატორიაში ხო და არა სახელმწიფო თეატრში რომელსაც სადაც ვალდებულება რაღაცა გამოუშვა ზუსტი პრემიერები გამოუშვა რაღაცა უდენობა სიამოვნებით ალბათ გეგმა არ მოგწონთ არა გეგმა არა გეგმაში არ არის საქმე მე მგონია რომ დღეს უფრო ესეთი დროა როდესაც მუშაობა უფრო საინტერესოა და მუშაობის ცხოვრება და არა შედეგზე ორიენტირება და აქედან გამომდინარე ვეცდები რომ 5 წელიწადში რაღაც ესეთი ლაბორატორიაში გადავფარგდე და იქ გავაგრძელო მუშაობა. ანუ ჩვენ თეთრი თაგვების პერსპექტივა აქვს. თუმცა რაზეც საუბრობდით რომ არ გინდოდათ გაგეკეთებინათ მსგავსი რამ ბევრჯერ ყოფილა თეატრების ისტორიაში თუნდაც რუსთაველის თეატრში ცნობილი შვიდკაცას მოსვლა ხო?
მაგრამ ეს ხო ლაბორატორია აქვს დოის ზუსტად მეგონი კი მეგონი არ ჭირდებათ ლაბორატორიის წევნა არ ვიცი და აი წეღან საუბრობდით რომ თეატრი რო გაქვთ მხოლოდ ერთი ფიცარნაგი და არაფერი და აი ამ ფიცარნაგმაც ბერჯერ შეიცვალა სახე ჯერ ქვემოთ იყო მე სცენამზე იტაიცია ის პარტერი მოშალეთ შემდეგ ეხა ზემოთ არის კამები და აი მაკბეთში იყო არაჩვეულებრივად გამოყენებული ეს სივრცე ვერტიკალში მართლა საოცრად იყო გამოყენებული და მე რატომღაც მგონია რომ აი ამ პრობლემებმა მოგცათ მეტი საშუალება ფანტაზიის და საკუთარი ხედვის არა ეს ფანტაზია არ არის ბუდაპეშტის თეატრის ფანტაზია მაინც არის რაღაცას რომ ეძებ ხო უფრო საინტერესო ჩვენ ქართულ რეჟისორებს გვაქვს ესეთი ბედი რომ რაღაცებს მოვიფიქრებ სახში, ფანტაზიორობ და მე ეს ყველაფერი უნდა დავიდეს ერთი ლურსმნის დონეზე. ანუ ეს იდეები, რომელიც თავში გაქვს, ბოლოს უნდა ჩამოყალიბდეს ერთ ლურსმნად. Ну, ერთ ლურსმანს პირობითად ვამბობ, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში არ გაქვს შესაძლებლობები, რა შესაძლებლობებით საჭიროა. თუმცა რა ამაშიც არის გარკვეული ხიბლი, ვერ დავმალავ რომ არ არის ამაში ხიბლი და შენი სათქმელი ბევრად უფრო დაწურული ხდება და შეიძლება ბევრად უფრო მძლავრიც ზოგიერთ შემთხვევაში. ასე რომ არ წუწუნებ ამ შემთხვევაში უფულობაზე, წუწუნებ მე მგონია რომ უფრო მართლები უნდა ვიყოთ იმ საქმეში, რასაც ვაკეთებთ. და აი რა შეხება, რახან ვახსენეთ აი ეს პრობლემა და შენობა ვახსენეთ, რაიმე პერსპექტივა, აი რა კუთხით. აა პერსპექტივები არის და ძალიან მიხარია, მინდა პირველ რიგში მადლობა გადაუხადო კულტურის სამინისტროს, იმიტომ რომ როგორც ჩვენ ვიყავით ავსტრალიაში და ძალიან გამიხარდა მაშინ რომ ინტერნეტში და ამერიკის ამერიკაში შედი ინტერნეტში ნახე რა ხდება, რომ შევიდი ნახე რომ სახელმწიფომ განსახელა 5 თუ 6 პრიორიტეტი და აშენების თვალსაზრისით და მათ შორის არის ჩვენი თეატრი. Ну თუ გვეღირსაოდეს მე ის დიდი სცენა რომელიც მოცნებ. აი ეს ეხება თეატრის აი ამ შენობას. ამ შენობას ხო და ну ლაპარაკია რომ გამიყოფა რაღაცა თანხა და 2-3 წელიწადში ვთქვათ არის რაღაცა ესეთი ილუზორული ჩემთვის ჯერჯერობით, იმიტომ რომ ყოველ დროში იყო ეს რომ შენდება და ვერა შენდა ქვია ალბათ ამას, მაგრამ ну ყოველ შემთხვევაში ეხლა დაიწყო ძალიან აქტიური მუშაობა უკვე აქტიურად თეატრ ის თქვათ აი ტექნიკური ნაწილის დირექტორი ვინც არის კახა ძალიან აქტიურად თანამშრომლობს კულტურის სამინისტროსთან და სამხარაულთან, სამხარაულის იმასთან, იმიტომ რომ ახლა მიდის სწორედ გამოკვლევა რა მდგომარეობაშია თეატრი და ალბათ სადღაც ერთ თვეში დაიდება რეზულტატები და უკვე იქიდან დავიწყებთ ათულას რა შეიძლება გაკეთდეს როგორ და რანაირად. Ну უკვე რახან პროცესი დაიძრა, ამითაც ძალიან კმაყოფილი ვარ და მართლა მადლობა ამ ხალხს, იმიტომ რომ ეს ჩვენთვის ძალიან ბევრს ნიშნავს და პირად და ბოლოს იფიქრა რომ ეს საჭიროა. კი, ძალიან კარგია. და მე მგონი ეს ადგილი ძალიან ესეთი კარგია თეატრისთვის, ძალიან შესაფერისი ის ეზოთ შენობაც, ესეთი თეატრალური გარემოა იქ და ალბათ მართლაც იქ უნდა იყოს ეს თეატრი, რომელიც აგერ თითქმის საუკუნეა, თუმცა მანდ არ იყვნენ თავიდან, ხო? დიდი ხნის წინ დაარსდა ეს მუსიკალური კომედიის თეატრი 1926 წელს დაარსდა. ხო, მაგრამ 95 წლიდან გახდა მერე სახელმწიფო თეატრი სახელწოდებით, როგორც თქვენ ჩაიბარეთ და შემდეგ შეიცვალა. არა, არ შეიცვალ. შემდეგ ბატონ გიგაზდროს მას დაერქვა მუსიკალური თეატრი უბრალოდ და მე მგონია რომ დრამა. მგონია რომ უბრალოდ ძალიან ვიწრო სპეციფიკა იქნებოდა და ამ შემთხვევაში სათავეში უბრალოდ გავზარდეთ და ჩავამატეთ რომ არის მუსიკისა და დრამის თეატრი, იმიტომ რომ მე მუსკომედია იმ სახით, რა სახითაც თქვა თოდესღაც საბჭოთა კავშირში იყო, ესეთი რაღაც უკვე აღარ არსებობს, იმიტომ რომ მანაც რაღაცა დროთა განმავლობაში სახე იცვალა, არის უკვე გარკვეული მუსიკალური პერფორმანსები, არის მუსიკალური შოუები, არის მიუზიკლები, თქვა ბროდვეიზე ერთი 35 მიუზიკლი შეგიძლიათ ნახოთ, მაგრამ თვითონ სპეციფიკაც ამას არ აქვს ისეთი, როგორც თქვა საბჭოთა კავშირის დროს ქონდა, ამიტომ მგონია რომ თვითონ ეს ფორმა იყო თავისთავად მოძველებული და არასწორი, ამიტომაც იმის ის რო თეატრს ქონოდა უფრო მეტი გაშლის კუთხე და მეტი იმის აღქმის ჩვენ გავაკეთეთ რომ მუსიკალური თეატრს დავამატოთ მუსიკისა და დრამის თეატრს. ძალიან სწორი გადაწყვეტილება ჩემი აზრით.
და მსმენელს უთხრათ, რომ ვასო აბაშიძის სახელი, რატომ ქვია, აი ასეთი მსგავსი თეატრის შექმნა იყო მისი ოცნება თავის დროზე და აი შემდეგ ამიტომაც იმ თეატრს მიენიჭა მისი სახელი. აი მე ვთქვი, რომ ძალიან ბევრი წარმატება აქვს თეატრს. აი რამდენიმე ჩამოთვალოთ, 2010 წელს მიენიჭა დურუჯი ერთი მაგბეთში, შემდეგ 2013 წელს დურუჯი ზაფხულის ღამის სიზმარი. აი შარშან იყო ბევრი რამ 2014-ში გორის ფესტივალზე საუკეთესო მუსიკალური სპექტაკლი იყო გააყრა. შემდეგ თუგნებავთ თქვენ ჩამოთვალეთ კარმენი. ძალიან ბევრია, განსაკუთრებით საზღვარგარეთ არის ძალიან ბევრი პრიზები, თუ რა თქვა კარმენს აქ 1-4 პრიზი, ხო ძალიან გამიხარდა რომ ავსტრალიიდან დაბრუნდნენ ფრინჯის ფესტივალიდან, სადაც ცეკვის ნომინაცია. ხო, საუკეთესო საცეკვა როგორ არის ბუკა? აბა ბუკა შენი ლაპარაკი ამაზე რა ჯობია ვიდრე მე. გაგაცნოთ მურმარ კარტოზიას მე მინდა თქვა რომ თუ რამე არის ამ თეატრში ისეთი თუ შევეხებით არტისტულ პროფესიონალებს, მინდა თქვა რომ ასევე ძალიან მაღალი პროფესიონალები ყავს იმ სფეროში, რომელიც მათ ამბარიათ. მე მართლა ძალიან მიხარია რომ ეს ადამიანი ეს ადამიანი მუშაობს ჩვენთან და კიდე ერთხელ ვამბობ, მართალია თეატრი აძლევს საშუალებას იმისას რომ იყოს კარგი სპექტაკლები, მაგრამ ძალიან ბევრი თეატრია კაი სპექტაკლები, უბრალოდ ვერ იფუთება, ვერ იყიდება და ვერ ხდება ამის რეალიზაცია კარგად და ძალიან დიდი მე მგონია რომ ძალიან სასიხარულოა რომ ჩვენ თეატრს ყავს ისეთი თანამშრომელი, არც მეგობარიც, რაც თავარია, როგორც არის ბუკა, მურმანი, დავითი, რაც კიდეც და რომელიც მე მგონია რომ ძალიან კარგად აკეთებს თავის საქმეს. მადლობა კიდევ ერთხელ იმისთვის, რაც თქვა ამ თეატრისთვის აკეთებული და მომიჯობია რომ ანუ ილაპარაკოს და მომავალში გასაც გაათები თქვა თოი თეატრის საერთაშორისო ასპარეზზე წარმატებებს, რაც შეეხება ჩემ მოსვლას, ამი პურწული მაქვს. ჩემ მოსვლამდეც არ აკლდა ამ თეატრს დიდი წარმატებები. მარტო მაკბეთს 9 ნომინაცია აქვს მოგებული რიეკის საერთაშორისო ფესტივალზე. და რა ვიცი, კიდე მრავალი და საუკეთესო სპექტაკლი, საუკეთესო რეჟისორი, სცენოგრაფია, მუსიკა, კოსტუმი, მსახიობი ქალი ბუბა, გოგორიშვილი, მსახიობი, მამაკაცი, თორნიკე, გოგრიჭიანი და განათებაც. განათებაც. ხო, ეს რიეკის საერთაშორისო ფესტივალი, მაგრამ ძალიან ბევრი პრიზები ხა, მე ჩამოთვალე სადაც არ აქვს და ცოტა არ იყოს, მე უხერხულება ხოლმე ამაზე ლაპარაკს. არა, მე ეს ბოლო ჯილდო რაც იყო, ვთქვათ, კარმენმა რაც აიღო, მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ ამ ფესტივალზე ხა 500-მდე სპექტაკლი იყო ჩამოსული. ავსტრალიაში ფრინჯის ფესტივალზე. აი ახლა თებერვალში. ეს იყო ნომინაცია ინგლისურად ვთქვათ for the best dance performance. Dance theater, ანუ ცეკვის თეატრის ნომინაცია მოიგო და ძალიან მნიშვნელოვანი პრიზი იყო, იმიტომ რომ ამ პრიზის მერე ნებისმიერ სხვა ფრინჯის ფესტივალზე ამ სპექტაკლს აქვს გზა გახსნილი. აი ახლა მაგალითად მოლაპარაკება მიმდინარეობს ამსტერდამის ფრინჯის ფესტივალთან, სადაც არის ესეთი მოსაზრება, რომ მათ უნდათ რომ ჩასვან ძირითად ფესტივალში, ანუ არალოგოდ პროგრამაში, ოფიციალურ პროგრამაში კი. ალბათ ინგლისშიც, შოტლანდიაში. შოტლანდია დაიწყო, იმიტომ რომ ეს სპექტაკლი არის საერთო. ეს არის კოლაბორაცია ლონდონის Moving Theatre-თან, ანუ მოძრავი თეატრი ლონდონის, და ამ სპექტაკლის პრემიერა შედგა ლონდონის Chelsea's თეატრში 2012 წელს 10 სექტემბერში და ეს იყო ერთობლივი პროექტი ჩვენი და ბრიტანელების. ეს ამბობთ ეს სპექტაკლი დაიბადა იქ. და ამ შემდეგ უკვე ძალიან ბევრს მოგზაურობთ, აქ ძალიან ბევრი პრიზი, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩინეთში. ჩინეთში ჩვენი თეატრის გასროლები მართლა ძალიან თეატრალურ ოლიმპიადაზე, სადაც პირველად გავიდა ქართული თეატრი. ხო, და გავიდა სამი თეატრი, მარჯანიშვილის თეატრი, თითების თეატრი და ჩვენ გავხსენით ეს ისა, ძალიან კარგი იყო მართლა, ჩვენთვის ძალიან სერიოზული ის იყო გამოცდილება და
მე მგონი ძალიან წარმატებით ჩაიარა ამ ყველაფერმა იქ, განსაკუთრებით მათ აქვთ ესეთი ფორმა სპექტაკლის დამთავრების შემდეგ არის შეხვედრა მაყურებელთან და განხილვა ამ სპექტაკლის, ამაზე უკეთ აი ისინი მოგიყვებიან. აი ხა სატელეფონო ჩართვას უნდა მოუსმინოთ. მოგესალმებით. მოგესალმებით ქალბატონ გულიკო, ვიდეოსვენელებს და თქვენ სტუმრებს განსაკუთრებით. ქალბატონი ირინა ღოღობერცი. გამარჯობა. იმიტომ რომ ძალიან დიდი ყურადღებით ყოველთვის ვადევნებ თვალყურს მათ მოღვაწეობას, მათ სპექტაკლებს, დოის სტუდენტობიდან. ეხლა მე შინ ეს საღებდელოს არის არ გამომივიდეს, ეს მოსალმება, ეს ჯობია სხვა დროს გავაკეთო ასეთი, მაგრამ მინდა ვთქვა ორი ციტყა თეატრზე. ირინა, დღეს პირველად არიან და შეიძლება ცოტა სადღეგრძელოსავი და აი მერე კიდე რომ მოვლენ უფრო კრიტიკულად მიუდგეთ. მადლობ. ეს ყოველთვის სალმიანი თეატრი, ყოველთვის გახსნილი. არა ჩვეულებრივად გიღებენ ეს გიქმის ატმოსფეროს იმისათვის, რომ აი შეხვიდე იმ განწყობით, რომ ყველაზე შეიძლება აი ესეთ არც თუ მთავარ სპექტაკლში მოდი ასე ვთქვა, რაღაც ძალიან კარგი მომენტები მონახო და სხვა თვალით შეხედო. ეს თეატრი მართლა იწყება იქედან, საიდანაც იწყება და როგორც ბატონ ნიშას უყარდა უდაოდ ეს პატარა სახლია, რომელიც ყოველთვის ღიაა ჩვენთვის. რაც შეეხება დოის, ნუ აი პრაქტიკულად პირველი სპექტაკლებიდანვე, სადიპლომო სპექტაკლებიდანვე ვიცი რას აკეთებდა. ვიცი რომ ის არის რეჟისორი უპირველეს ყოვლისა. მით უმეტეს დღეს. და მისი აი რეჟისორული ასე ვთქვათ, ძიებანი თუ ფანტაზია ძალიან ხშირად ჭარბობს ყველა სხვა დანარჩენ ჭარბობდა წარსულში ვიტყვი, იმიტომ რომ დავამატებ რატო. რა თქმა უნდა, ის ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს აბსოლუტურად ყველაფერს, მხატვრულ გაფორმებას სპექტაკლის, მუსიკალურ გაფორმებას, მსახიობებს, მაგრამ განსაკუთრებით აი ბოლო სპექტაკლში გამოჩნდა ის, რაც არის ფსკერზე მე რაღაც განსაკუთრებული განცდით და სიამოვნებით უყურე, აი ის რაც არის ერთი სულით, ერთი ხელით, ერთი აზროვნებით შექმნილი სპექტაკლი. სადაც აი ყველაფერი ერთ მთლიანობაშია. ყოველი დეტალი. ფერზე გორკის არის თუ მარტივი დრამატურგიული მასალა, რომელსაც საკმაოდ დიდი ისტორია აქვს და სხვა შორის ჩვენთანაც იდგმებოდა, მე ვფიქრობ თუ არ ჩდები რუსთავის თეატრში ქონდა ბატონ გიგალოს ქანიძე თუ არ ჩდები დადგმა. Ну, რა უთხრა დოის, აი ესეთი მეტაფორული აზროვნება, მისი რაღაც თანამედროვე ხედვა ყველაფრის და ჩართვა ყველაზე უფრო კლასიკურ რეპერტუარშიც კი თანამედროვე და ასეც უნდა იყოს ბუნებრივია რაღაც ნიუანსების. განსაკუთრებით მიყვარს მისი აი გადალაპარაკება, თუ შეიძლება ასე ითქვას, მისალმება ბატონ ნიშა თუმანიშვილთან, იქნება მუსიკალური ციტატა, ეს ხანდახან რაღაც ფრაზა გაიელვებს ძველი სპექტაკლიდან, იგივე ტელეფონი, რომელიც სხვა შორის ბოლო სპექტაკლში გათანამედროვდა და მიკროფონის სახით შემოვიდა, ძალიან კარგია ნამდვილად. და აი რაღაც ინტერაქტივის ელემენტები, რომელიც მან აი ასევე სკერში შემოიტანა ეს მაყურებლის შემზადება იმისათვის, რაც მას ელის. არ ვიცი, აი რა თვითონ მსახიობების შემზადებაც, რომლებიც თავიანთ სცენებში ელოდებიან. ზუსტად ამას ვამბობდი, რომ აი განსაკუთრებით სკერში, სკერზე ამ სპექტაკლში იგრძნობა, ну, არ ვიცი, დღეს გიყვარს ამის თქმა, ანსამბლი დასი. მოდით აი ესე ვიხმაროთ, აი ეს ერთი. მე მგონი ვთქვით უკვე. ხო, ეს უკვე ვთქვი, მე მგონი და ვისალმები ყველა მსახიობს მანდ, რომლებიც ძალიან მიყვარს. ძალიან დიდი მადლობა, ხალხური მარინა, ძალიან დიდი. განსაკუთრებით აი ესეთი კინემატოგრაფიული შემოსვლა მიდგას თავთან სკერზე. ეხლა დავამატებ ერთად ეს რაღაცას, რომ არ გამიგრძელდეს სიყარო, ჩვენ რომ გავაკეთეთ დღევანდელი წელს რეიტინგები ხუთი კლევის ცენტრის სპექტაკლი კლევის საფუძველზე და არა მარტო, უკვე ასე ვთქვა, ჩვენი კრიტიკის მიერ შეფასებები მუსიკისა და დრამის თეატრი ყველა ნომინაციაში. 4 ნომინაციაში არის. ნამდვილად, ეს არის საუკეთესო სპექტაკლი, ეს არის საუკეთესო რეჟისორი ფსკერზია, ისევ ლაპტაუსარი.
ну ხა საუკეთესო ქორეოგრაფია და საუკეთესო სცენოგრაფია და საუკეთესო კიდევ რა ქონდა სცენოგრაფია ბუნებრივია სცენოგრაფია ერთი სიტყვით ხაბტნინი მე ყველაზე მეტად გამიკვირდა რომ ამ შეფასებებში ჩემთვის ყველაზე ღირებული რაც არის ამ სპექტაკლში არ არის შესული არც ერთი არტისტი რამაც გამოიწვია ჩემი სრული განცვიფრება. იმიტომ რომ არსებობს დაბა მაინტერესებს. არსებობს, ну, არც ქალი და არც კაცი. არც ერთი არ არის. სახიობებს. სახიობებს ამ ხლაპარა. ეს არის ჩემთვის იყო ყველაზე დიდი კითხვის ნიშანი, რაც ინდონესტ კითხვის ნიშანია, რაც მაფიქრებინებს იმას, რომ ის შეფასებებიც, რომელიც თქვათ არის იქით მხარეს, არ არის მაინც და მაინც ობიექტური. აბსოლუტურად გეთანხმებით, იმიტომ რომ შესული იყო რეიტინგში ეთინა საარჩევნო იმ 9 თუ 10 მსახიობებში იყო შესული ქალიც, იყო შესული კაცით, კახა კინწურაშვილი მაგალითად ჩემთვის გამორჩეული ერთ-ერთი გამორჩეული სახეა თქვენ სპექტაკლში, ისევე რომ დიახ და თქვენ აქ რომ ბრძანდებოდით, როდესაც ეს შედეგები განვიხილეთ, მაშინაც აი თუ გახსოვთ, თქვენ მაშინაც მივიღეთ, მაგრამ ეს იყო 7 ადამიანის მიერ აბსოლუტურად ღია კენჭი 9. არა, მესმის, მე არ მე ქალბატონია, კი არ ვარჩი. უბრალოდ მე და ნუ ვიღაცას ეს მოწონს, ვიღაცას მგდელი, ვიღაცას მგდულისწოლი გასაგებია. უბრალოდ ჩემი მცდელობა აი ამ ბოლო სპექტაკლში იყო რომ მაქსიმალურად გამეკეთებინა რომ მე თვითონ ჩემი მთელი აი ამ ზედმეტი ვიპინდროჟებით ბჭყალებში გადავსულიყავი უკანა პლანზე და მაქსიმალურად მიმეცა სახიობებისთვის ასპარეზი და რაღაცა პირველად შევეხე ამ იმას და მეგონა რომ მეტნაკლებად ეს მეტნაკლებად მოვახერხე. ბაქტერი მე არაერთხელ აღნიშნეს სხვათა შორის რომ აი ეს ამ სპექტაკლში ზუსტად სახიობები და ანსამბლი განსაკუთრებულად წინაპლანზეა წამოწეული და განსაკუთრებული ნამუშევარი ჩანს. ძალიან დიდი მადლობა. ამ კიცებელი შეგეკნებათ. დიდი მადლობა. მადლობთ კაბატონო. ირინა, დიდი მადლობა კაბატონო ირინა. დიდი მადლობა. მადლობა. ახლა სახიობები, აი სახიობები. ერთ სიტყვ მხოლოდ რომ მე ძალიან მიხარია რომ თან თამამად შემიძლია ვთქვა რომ ყველაზე კაი დასიმყავს საქართველოში და ვინც ყველაზე კაი არტისტია მოხვეტილია ჩემთან და ერთად როგორ მიხარია რომ სწრეისორები ასე საუბრობენ უყვართ ხო მე მიყვარს სახიობები მათთან არ მეგობრო მაგრამ მიყვარს და ძალიან მიხარია მართლა, იმიტომ რომ რო არა ისინი, არ საერთოდ აზრი არ აქვს არაფერს და აბსოლუტურად ტყუილია, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში არტისტები რჩებიან და შენ სათქმელს ისინი ამბობენ და სწორედ ისინი როგორც მიიტანენ მაყურებლამდე ამას, იმის მიხედვით არის შედგება თუ არ შედგება სპექტაკლი. ძალიან მიხარია და ყოველთვის ვამბობ, რომ ეს არ არის დასი, რომელთანაც ადვილია მუშაობა. საკმაოდ რთულია მუშაობა, იმიტომ რომ ისინი ძალიან რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, არ არიან რაღაც ერთი დიდი რაღაცის ნაწილები, ისინი ცალკე ინდივიდები არიან, რომლებიც ძალიან ხშირად რეპეტიციის დროს ერთ-ერთიანდებიან და ზოგჯერ ცვლიკიდეთ რაღაცებს, იმიტომ რომ იმდენად საინტერესო გზას თავაზობენ, ამიტომ ეს ძალიან მიხარია. დოი და მეგობრობა ხელს უშლის მუშაობის პროცესს. აუცილებლად ხელს უშლის არტისტებთან მეგობრობა არ შეიძლება. არა, მეგობრობა დიდი მეგობარი. აი აფ იყო ამას წინათ ვარსი მაშვილი და მანაც მითხრა რომ ყავს მსოფლიოში საუკეთესო მსახიობი. სწორია. რა თქმა უნდა. ეს სანსორი. აი ეს ავტო მიცი რატო თქვა ბუბა ყავდა ცოტა. ალბათ. საერთოდ ვიტყოდი რომ ქართული მსახიობები მსოფლიოში ყველაზე მაგრები არიან, არა მარტო. გეთანხმებით. უბრალოდ საშუალება და დაფასება აქვთ ბევრად ნაკლები. აი სამი და პრობლემები. სამი მსახიობი ყავს, აი გოგა ჩაერთო რამდენჯერმე ქალბატონები. სკერზე რაღან გადავედით ამ სპექტაკლზე, მხოლოდ იმას ვიტყვირო, სკერზე აი ამ კლევის ცენტრმაც აღნიშნა და მანამდე 14 იანვარს არის ყოველწლიური დაჯილდოება თეატრალური საზოგადოების პრემიებით და იქ ამ სპექტაკლს გადაეცა გრან-პრი და აი ორი მსახიობი იყო რატომღაც
გამოყოფილი იქაც კარტოზია ნანა ბუთხუზი და კახა ინწურაშვილი. ეხა გისმენთ. მადლობთ ამ გამოყოფისთვის. საერთოდ მე მგონია რომ ადამიანი ძალიან კარგი ეს პრიზები მე მართალი გიცოდე. რაღაცა ცოტა სტიმული ალბათ რა. სტიმულია, რასაკვირველია, სტიმული არის სწორედ იმ ადამიანებისთვის, ვინც ესე იხარჯებენ ხა. რო გიცხათ რომ მე ძალიან ნერვიულობ ხა რაღაცა ასეთ რამეებზე ნაკლებად ნერვიულობ ამ ყველაფერზე, მაგრამ ძალიან მიხარია, როდესაც ხდება არტისტების დაფასება და მე მგონია რომ უფრო მეტი სტიმულია მათთვის მისაცემი, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ეს პირიქით ზდის და ზდის მსახიობს, ამიტომ მე მივცემდი მე. წინ კიდე ერთი დაჯილდოება გველის, დურუჯის ალბათ და მე მგონი ეს სპექტაკლი გაუწევს კონკურენციას ბევრს. საერთოდ ძალიან ძნელია ამ სპექტაკლში გამოყო ერთი მსახიობი, იმიტომ მე ვთვლი რომ ამ სპექტაკლის წარმატებულობა სწორედ ის არის, რომ ყველა საუკეთესოა რა. ყველა ერთად ერთმანეთზე უკეთესია. ყველა მსახიობი და ასევე თითოეული დეტალი, თითოეული მიგნება. იმდენი რამეა, რომ ალბათ მთლიანი გადაცემა შეიძლება ამ სპექტაკლს დაეთვალოს. რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის დოის. მე ამაყი ვარ, რომ ვარ დოის მსახიობი მასთან თეატრში და ამაყი ვარ იმით, რომ მაქვს იმის უფლება, რომ ვიყო მისი მეგობარი. და მიყარდეს. ეს ძალიან დიდი ბედნიერება მართლა. ცოტა მცხვენია ხა, იმიტომ რომ დოია აქ და ეს ხელ ძალიან თამამად ვერ ვლაპარაკობ ამაზე, იმიტომ რომ არასდროს არ უყვარსაც ამას ესე გახსნილად ეუბნებიან. მაგრამ მე მიყვარს ამაზე ლაპარაკი. საქმით დავამტკიცოთ, საქმით. ხო და მაქსიმალურად ვცდილობთ რომ დავამტკიცოთ საქმით და შეუძლებელია ამ თეატრში იყო გულგრილი შენი საქმის მიმართ, მხოლოდ იმიტომ რომ იმდენად თავგანწირული თვითონ ამ თეატრისადმი და თავის პროფესიისადმი და ყოველი ჩვენთაგანისადმი, რომ ჩვენც იგივე თავგანწირვით ვართ ამ ყველაფრისადმი და მადლობა ამ შეგრძნებებისთვის, რომელიც დოი რო არ ყოფილიყო ალბათ არ ვიცი უინტერესო იქნებოდა ჩვენი ცხოვრება სხვანაირად. მადლობა დოი ამისთვის. აი გეყოთ სულ ასე. მოდი და ამ სპექტაკლზე ვისაუბროთ, ბუბა. თქვენ გოგა პიესა, რომელიც 1902 წელს დაიწერა და აი მაშინ დაიდგა პირველად სამხატრო თეატრში. თუმცა ძალიან დიდი ბრძოლით და აკრძალვა კონდა და ალბათ დაუშვეს, იმიტომ რომ ეგონათ ჩავარდებოდა, მაგრამ ასევე როგორც არის ინფორმაცია, როდესაც დაიბეჭდა პირველად ალკეციგნათ ეს პიესა, საოცარი სისწრაფით გაიყიდა და იმ პერიოდის ყველაზე პოპულარული ლიტერატურული ნაწარმოები ყოფილა. აი თქვენ მიუბრუნდით 110 ცოტა მეტი წლის წინ დაწერილ პიესას, რომელიც ჩათვალეთ, რომ დღესაც და მე მგონი ყოველთვის აქტუალური იყო და ყოველთვის აქტუალური იქნება. აი ეს რა მოგცათ აი ამ სპექტაკლმა თქვენ? ერთ ხატურად ბზანეთ პატარა ჩართვას დავამატებ. დღეს აგძალვით იყო ხო 1902 წელში ეს დაიდგა. დღეს კრემლში გამოიცა განკარგულება, რომ ყველა თეატრის რეპერტუარი, ანუ ისე უნდა ცენზურის ქვეშ მოექცეს. ესე იგი რეჟისორი ვერ დადგა. ანუ 1902 წელს დაუბრუნდა დღევანდელი რუსეთი. მადლობთ. ძალიან სამწუხაროა ეს. ნუ რუსეთი. სამწუხაროა, რომ ხელოვანი ხალხი მოექცა აი ამ წნეხში, თორემ სხვა მხრივ საბედნიეროდ ჩვენთან ეს არ ხდება. დიახ. არ ვიცი, აი ამ სპექტაკლზე ჩვენ გვაქვს კიდევ 15 წუთი. მე მინდა ბოლო მონოლოგი მაინც მოვასწროთ, რომ აი ეს ადამიანზე. მე მგონია, რომ საერთოდ მაქსიმ გორკიზე არსებობს რაღაცა შტამპური, ძალიან არასერიოზული. სამწუხაროდ. ხო, სამწუხაროდ არის ეს. ძალიან კარგი დრამატურგია.
ე იმიტომ რომ ნუ თავისთავად ის ბოლოს შეამკეს და ნუ გახდა კიდე საბჭოთა იმის რა ქვია ლიტერატურის мама ეს ჭალებში მაგრამ მე არ მგონია რომ ძალიან ნიჭიერი მწერალი იყო თავისთავად ერთი და რაც შეეხება ამ პიესას ეს არის დაწერილი 1902 წელს როდესაც ჯერ კიდევ თქვა მაქსიმ გორკობა არც ქონდა გადაწყვეტილი ეს არის ნიჩეს ძალიან დიდი გავლენით დაწერილი ამ დროს უშვებს უაშებს და იმის გავსოს ნიჩეს და ფაქტიურად წერს ახალ ზარათუსტრას იმ სივრცისთვის რომელშიც ის არსებობს იქ არ ძალიან ბევრი თქო წერილები იგივე ნემიროვიჩის სადაც ისე უნდება რომ ვისა ინტერესებს დღეს არავიზე პიესის წერა რაც ისე უნდება რომ სწორედ ეს ხალხი რომელსაც თქვენ ვერ ხედავთ არის ყველაზე საინტერესო დღესდღეობით ამიტომაც ჩვენს გადავწყვეტეთ დღეს 100 თუ 100 წლის შემდეგ დაბრუნებოდით ხალხს რომელსაც ჩვენ ვერ ხედავთ და გავიკეთებინა სწორედ მათზე სპექტაკლი. ამ პიესას აქ ერთი მართლა ძალიან ცუდი რამ, სადაც არ მინახია და ღერჯერმა ქნანახი, ყველგან არსებობს ესეთი შეგრძნება, რომ მაყურებელი, რომელიც მოდის და უყურებს აი ამ ხალხს და აი ამ დრამას, იძახის, რომ ნუ ეს მე არ მეხება. იმიტომ რომ მე არ ვიცნობ ამ ხალხს, მე ეს არ არის ჩემი წრე, ეს არ არის ჩემი სივრცე და თავიდანვე ჩდება რაღაცა მაყურებელსა და სცენას შორის უხილავი კედელი, ამ ბარიერი, თითქოს ეს მათ არ ეხებათ. ჩვენ ყველანაირად ვცდილობდით რომ გაგვეკეთებინა ისე და ყოფილიყო ეს იმ ტკივილზე, რომელიც თითოეულ ადამიანს განცდილიაქ, რომ ეს ბარიერი რაღაცნაირად დაგვენგრია, რომელიც თავიდანვე შეიძლებოდა ყოფილიყო. და ნახეთ, ჩვენ საერთოდ ხალბატონი ვის როდის მოუწევს ამ სკერზე დაშვება, არავინ არ იცის. და ხო, ну, ალბათ ვერც ხდებიან როგორც წესი, იმიტომ რომ თუ ადამიანს ხდება, ყველა ერთეცდება, რომ იქნება რა მოვიდეს და უკვე შეიძლება ჩათვალოს, რომ აღარ არის სკერზე. მაყურებელი ნამდვილად როგორი ემოციითაც შემოდის. ყოველთვის გგრძნობთ და ხვდებით, რომ აბსოლუტურად ესეთი განცდით ჩართული და პირდაპირ მის ტკივილზე მოქმედებს ეს და ეხება და ყველაზე მართლა აი ძალიან ბედნიერი რითიც ვარ აი ორი კვირით, რომელიც რაღაცნაირად დავიკეტეთ, ორ კვირაში გამოვიდა ფსკერი. აი ესე ჩავიკეტეთ ყველანი. ორ კვირაში მომზადდა სპექტაკლი. ნუ მაქსიმუმი ერთი თვე. მაგის დაჯდომიანად 28 დღე. ცვლილი მაქს. მაგისთან დოი დიდ დროს არ ატარებს რამე. ნუ ეს შემთხვევა იყო, როცა რაღაცა სადღაც ორი კვირა დაგჭირდა მაგიდან. იმიტომ რომ ნუ ძალიან მნიშვნელოვანი იყო აქ სიტყვა და სიტყვის სიღრმე და თვითონ გააზრება იმის, ვის რა უნდა ეკეთებინა და როგორ უნდა ეკეთებინა და მერჩივნა რომ მაგიდასთან მოგვარებული იყო ეს პრობლემები და როცა კარგად გაქვს მაგი და გავლილი, მე ძალიან ადვილია ფეხზე ათქმა და ესეც ხდება ხოლმე, მე ფაქტიურად ერთ კვირაში მაქსიმუმ ათ დღეში ლაგდება ყველაფერი. ითქმება ხო, ძალიან ადვილად. და ეს ქალი, ეს ანია, რომელიც ძალიან მალე ხრება პიესაში. და ჩვენ შემთხვევაში სულ ამას ხრება, მაგრამ აქ სულ სცენაზე. სულ ამათ გვერდზეა და უფრო ცოცხალია. კარი რომელიც დადის ვიდრე ის ადამიანები რომლებიც ფიზიკურად ცოცხლები არიან და მაშინაც კი როცა ყველაზე როცა სიკვდილის წინა პერიოდი აქვს უფრო იმედიანია და უფრო იმედის მომცემი ადამიანია ვიდრე ისინი ვინც ძალიან ჯანმრთელები არიან მე ეს ძალიან მინდოდა და მე მგონი დოის და რაღაცნაირად ვცდილობდით რომ არც ხაზიც არ გაგამესვა, რომ ეს წლექით არის ავად. და ვერც ხვდები, თავიდან ალბათ ორსული გქონია. მე ხვდები, რომ ავად არის რაღაცით. მე ხო, რითი არა, კაცმა არის. მე უცებ ხვდები, რომ მოკვდა და ის მუცელი, რომელიც გეგონა რომ ორსულობის მუცელია, არის უამრავი ვაშლი, უამრავი რაღაც ტვირთი, ტკივილი, სიყვარული. რომელსაც ამდენი ხნის მანძილზე აი ესე იგროვებდა და აი იქ მე განთავისუფლდა და მე დადის ამათთან და თითქოს ამათის ინდისის რაღაცა ყველაზე ძვირფას მომენტებში ჩდება, ყველაზე მნიშვნელოვან მომენტებში, ყველაზე მეტად როცა უნდება ცითბო და ვიღაც საყრდენი და სიყვარული, აი ზუსტად მაშინ ევლინება მე იმ პერსონაჟებს და მე თავისი საყვარელი მეგობარი მსახიობი
მიყავს და ძალიან ისე კეთილად მიდიან ერთად და მე მიყვარს ეგ სცენა ყველაზე მეტად. ძალიან, ძალიან. აი, დავით პერსონაჟზე რა შემიძლია დავამოწმოთ? იმდენად სწრაფად მოხდა ყველაფერი, რომ დღესაც მგონია, რომ რა მოხდა ვერ გავიგე. ხო, და ყოველი სპექტაკლი ჩემთვის არის ისევ სამუშაო პროცესი, ისევ რაღაც ახლის აღმოჩენა და თითქოს რაღაცების გაგრძელება რა, აღმოჩენები და აბსოლუტურად დაუსრულებელი პროცესია და ეს ძალიან კარგია. კიდევ რა შემიძლია ვთქვა, რომ ეს სპექტაკლი ისეთია ჩემთვის პირადად, სადაც სიტყვებს და რაღაცებს აზრი ეკარგება და ძალიან რთულია ხოლმე ამაზე ჩემთვის ლაპარაკი, იმიტომ რომ აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე შეგრძნებებია რა. ეს შეგრძნებები რა სიტყვებით უნდა ავხსნა, არ ვიცი. და იმდენად დიდია ეს შეგრძნება, რომ ხანდახან გაურბივარ ამ შეგრძნებას, იმიტომ რომ მეშინია, რომ არ გავგიჟდე. კი ვიძახი, რომ არა ვარ კარგად თქო, მაგრამ ხო, და მთლად რაღაცა მეშინია და ვარ ბედნიერი. ძალიან დიდი სიყვარული შეგრძნებები მაქვს ამ ყველაფრის მიმართ, თითოეული არტისტის მიმართ და ჩვენ სცენაზე ვცდილობთ და მოახერხეთ. არ ვიცი, როგორ არ შევთანხმებული ვართ ისე მოახერხეთ, რეჟისორმა მოახერხა ალბათ ეს რაღაც თავისი ჯადოსნური რაღაც საოცარი ჯოხით და თვისებებით და რაღაცეებით, რომ ვართ მართლების სცენაზე იმდენად, რომ კი არ ვთამაშობთ, არამედ ცხოვრობთ იქ. და ეს არის ყველაზე მთავარი ჩემთვის. ეს იყო ჩემი ოცნება, რომ ოდეს მე აი ესეთ თეატრში მე მუშაო, სადაც ესეთი საოცარი რაღაცები ხდება. მე ამ სპექტაკლმა გამზარდა, პედაგოგებმა გამზარდეს, თქვა დედა, мама, ასე შემდეგ, მაგრამ ამ სპექტაკლმა ძალიან დიდი როლი შეასრულა ჩემს ცხოვრებაში, უკვე ყოველდღიურ ცხოვრებაშიც, როგორც ადამიანი. ძალიან ბევრს ლაპარაკობ ხო? იმდენად კარგად ლაპარაკობ. აი სპიჩი გაქვს ისეთი, აი ძალიან სერიო პოლიტიკური სპიჩი. ხო, რა ვიცი. ისა პოლიტიკაში ჩვენნაირი ადამიანები რო იყვნენ, ჩვენნაირი მართალი ადამიანები რო იყვნენ, ბევრად საინტერესო ქვეყანა აშენდა და ჩემს აზრით და ბევრად უფრო მალე აყვავდებოდა ეს ქვეყანა და მივახწევდით იმ სანატრელ ნათელ მომავალს მალე, ასე ვთქვათ, რაც სად ნატროს. მიდი გოგა, თქვი ორი სიტყვილისი. რატომ არ გინდა რომ თქვა კარგი რაღაცეები? რატომ? აი მართლა ესეა და რა გავაკეთო? გამზარდა, როგორც პროფესიონალი, როგორც არტისტი და ასე შემდეგ. როგორ უყურებს მაყურებელი ამ სპექტაკლს? საკმაოდ გრძელი სპექტაკლია. რამდენ ხანს გრძელდება? სადღაც 3 საათამდე არის, ხო? და საოცარი ინტერესით უყურებენ და მე მგონია მაყურებელზე მოქმედებს ძალიან და მაყურებელსაც ზდის ეს სპექტაკლი. ლუკა, ყველი პერსონაჟი, რომელიც საოცარ გარდატეხას ახდენს, აი ამ სკერძე მოქცო ცხოვრებისგან მოქცეულ ადამიანებში. მე თავიდან ჯერ მინდა მადლობა გადაუხადო დოის ყველა არტისტს, არა, იმიტომ რომ მოგვეცი დო იმის საშუალება, რომ მადლიერები ვიყავ. არა, ეს სხვა რამე. მე და დოი შევხვდით პირველად, როდესაც დაიწყო დოიმ და დადგა ცხოვრება იდიოტისა, მან შემდეგ აღარ შევხვედრი ვართ ერთმანეთს. ესეთი დიდი შაბეჭდილება იყო ჩემთვის. სრულიად ახალგაზრდა ადამიანის მიერ პირველის მე სადიპლომო სპექტაკლი იყო, ჩემთვისაც ძალიან საინტერესო იყო მაშინ მუშაობა და ვთვლი რომ წარმატებული როლიც იყო ჩემთვის, ჩემს ბიოგრაფიაში და შემდეგ უცბად მომიწვია თავისთან თეატრში, რაც ჩემთვის ძალიან მოულოდნელი იყო და მადლობას ვუხდი ყველა მსახიობს. ყველა იქ მომუშავე პერსონალს, იმიტომ რომ მე ერთი წამით არ მიგძვნია რომ ვარ ახალი უცხო სხეული, იმიტომ მაინც თეატრი მოგეხსენებათ, ისეთი ორგანიზმია, აი საქათმეში ახალ ქათამს რო შეაგდებენ, ყველა იმას პუტავს და კორტენის და ჩემ შემთხვევაში ეს არ მიგძვნია და ვიყენებ
ამ შემთხვევაში და ყველას მადლობას გიხდით. მისთვის რა გვერდით ჩვენ გამკუტეთ ჩვენზე. გვერდით გოგმისთვის. გიყვარხარ გოგალო, გიყვარხარ ძალიან. მადლობა თქვენ. არა, ხო, ეჭვის არ მეპარება და ზუსტად მეც ამას რატომ ვამბობ, რომ ზუსტად ეს ატმოსფეროს უფებს ამ თეატრში და მადლობა ამისთვის. ახლა გისმენთ რაღაცას. სკერზე. ლუკა, ნუ ლუკა, რა ვიცი, ჩვენ თავიდანვე ბევრი ვერსიები, ვარიანტები ქონდა, თუმცა ალბათ დარწმუნებული ვარ და ალბათ კი არა ეგრეც იყო, დოი მიცოდა, ვინ იყო ლუკა და რატო იყო და მე რატომ უნდა მეთამაშა. და მსახიობებს გვიყვარს რაღაც ჩიჩქნა, კითხვები და ასე შემდეგ და იყო რაღაც ვერსიები, მაგრამ საბოლოო ჯამში მე გეტყვით მაყურებელმა რა შეფასება მისცა ლუკას თვითონ პერსონაჟს. აი ესეთები უნდა ვიყოთ ადამიანები. მაშინ აღარც ფსკერი იქნება და აღარც უსაშველო მდგომარეობა. ანუ მაგალითია როგორი უნდა იყოს და მაშინ გარდაცვლილები უკეთესად არიგნობენ თავს ვიდრე ცოცხლები. ნუ გარდაცვლილები ყოველ შემთხვევაში ღმერთსაბარია და დედამიწაზე ბევრად უკეთ იქნება. თუმცა აი ბუბას პერსონაჟი ანა მაინც ამბობს რომ იქნებ კიდევ ცოტა ხანს მართალია ესეც საშინელი ცხოვრობით, მაგრამ ოი, იმიტომ სიცოცხლე ძალიან ტკბილია. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, აი ჩვენ მე მინდა ფინალური სცენა მივცეთ და რა ვიცი, რა ვთქვათ მანამდე, რომ ეს არის სპექტაკლი ადამიანებზე, რომლებიც ცხოვრება მოაქცია ამ სკერზე, რომლებიც როგორც თვითონ ამბობენ, უარესი ცხოვრებით ცხოვრობენ და უკეთესზე ოცნებობენ უკეთესზე, ხო? და ეძებენ უბიწო მიწას. და ხალხი როგორც ავაზაკს ისე მიყურებს. ზურგს მაქცევენ, ვიღაც მომაძახებს, ეი შენ არამზადა ვიმუშავე, ვიმუშაო არა. ისთვის მაზღარი რომ ვიყო. და ყოველთვის რომ ძულდა ხალხი ვინც იმისთვის მუშაობს რომ მაზღარი იყოს, ეს არ არის მთავარი, ამაში არ არის. ადამიანი ქუჩზე მაღლა დგას.
ზუსტად ვიტყოდი კიდე დასასრულს რომ ადამიანებს გვიყვარდეს ერთმანეთი, ვიყოთ დავრჩეთ ადამიანებად. Ну, გვექნება დაპირისპირება ერთმანეთის მიმართ, შუღლი, ღვარძლი, ბოროტება, მით უმეტეს ქართველები ძალიან ცოტანი ვართ საქართველოს მოსახლეობა მთლიანად და გავუფრთხილდეთ ერთმანეთს. როგორი შეხედულება და აზრი თეატრი. არ უნდა კონდეს და რა თქმა უნდა გიყვარდეთ თეატრი. Да, აღარ იყოს საჭირო აი ამ ადამიანის შეურაცხყოფის, დამცირების და არაფრად ჩაგდების პროტესტის გამოსახატად სპექტაკლის დადგმა. დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით. ჩვენი სტუმრები იყვნენ ბუბა გოგორიშვილი, ნანა ბუთხუზი, დათო დოიაშვილი, გოგა გველესიანი და მურმან დავით ბუკა კარტოზია. დიდი მადლობა. გემშვიდობებით ერთი. თეატრალური შეხვედრები.